გამარჯობა მეგობრებო, მოდით დავარანკინგოთ ის, რასაც მინდა რომ შევეხო. თოვლი! მიყვარს თოვლი პირველს ეგრევე, ამჯერად პირველი ადგილი არ დამრჩება. Play-Doh, აუ Play-Doh მიყვარდა ძალიან მიყვარდა მეოთხეზე. ფული, money, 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 just be funny. ნუ ისე რა, მეექვსეზე. Hands, ვიღაცის ხელი, რომელიც ძალიან გიყვარს, კი, ნამდვილად ძალიან სასიამოვნო გრძნობაა. A pet, ცხოველი, ნუ მე არ მყავს ეხა ცხოველი სახლში გარდა თუთი ყუშების, ამიტომ ნუ ჩემგან ცოტა შორს არის ეს გრძნობა, ამიტომ მერვეზე. Silk, ძალიან სასიამოვნო შეგრძნებაა მეხუთეზე, კი ბატონო. Slime, აი სლაიმი არ მიყვარს. სლაიმის შეგრძნება არ მიყვარს. Wool, კი ბატონო, მეშვიდეზე. მესამე და მეცხრე, აბა ვნახოთ. Fresh paint. ნუ, სადღაც სასიამოვნოა, სადღაც არც ისე. უბრალოდ ეხლა მაინტერესებს მესამეზე რა იქნება და მარტო მაგიტო დავტოვე ადგილი. აა, ბამბა, კი ბატონო, ბამბა ძალიან ფუმფულიკოა და ძალიან საყვარელია. აბა, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, 500 ლაიქი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა შემდეგ ნაწილში რა იქნება. დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ და აუცილებლად შემხვდებით ძალიან სწრაფად დროებით.